Modit ახლა შევიჭიროთ ჩვენს მაცივარში. ეს არის მაწონი მეგობრებო, დაახლოებით 1 კვირის წინ შეყენებული ეს წნილები აქ იყო, მე რომ მოვედი მე დაახლოებით 3 კვირა აქ ვარ. ეს ყოლის ყუთი არ გიგონოთ შიგნით რაღაცა. აა გვაქვს აგრეთვე მორჩენილი საჭმელები, ეს 2 დღის წინ გაკეთებული საჭმელებია და მოგვრჩა კიდევ კარგი. ეს მაინც მოგვრჩა და გვაქვს რაღაცა შევჭამოთ. ერთი ცალი ლიმონია მორჩენილი. ეს არის შემწვარი ციცაკა მაწონში და ნიუ-იორკში. გვაქვს აგრეთვე პური, ღმერთის წყალობით პური მაინც გვაქვს. აგერ სალათის ფურცლებია. არანაირი მასალა არ მაქვს რომ მოვამზადო ამით სალათი. მორჩენილია აგრეთვე 2 ცალი ბადრიჯანი, ესეც დამლაგებელმა რაღაცეები გამოაცხო და დარჩა ეს 2 ბადრიჯანი. აგრეთვე არის ციცაკა, ესეც დაახლოებით 1 კვირის წინ ნაყიდია. ვერაფერს ვერ ვამზადებ, რადგან საჭირო მასალები არ გვაქვს. აქეთ არის ჭარხალი, რომ მოვედი ესეც აქ იყო, ეს იასამნისფერი კომბოსტო აგერ ნახევარი ხედავთ მორჩენილი ესეც. აქეთ არის უკვე ინსულინის ნევსები, არც კვერცხი მეგობრებო, არაფერი. აი, ასეთ გაძლიერებულ კვებაზე ვართ. ესეც აქ იყო, რა თქმა უნდა, რომ მოვედი. მოგესალმებით მეგობრებო, ჩემ ოთახში შემოვედი ხა და აქედან მოგიყვებით, ეხლა რა ხდება. მოკლედ, როგორც ვიდეოში დაინახეთ მეგობრებო, ჩვენი მაცივარი არის ცარიელი. ვიცი ახლა რომ ბევრს ძალიან კითხვები, ძალიან ბევრს გაგიჩნდებათ კითხვები, რა საჭიროა ამ ყველაფრის გადაღება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, რატომ გადავიღე ახლა მსგავსი ვიდეო? ჯერ დავიწყებ იქიდან, რომ თუ გახსოვთ ჩემი ძველი ვიდეოებიდან, მე ერთ-ერთ ოჯახში ვმუშაობდი აქ თურქეთში, სუპირველად რო ჩამოვედი ვილაზე ვმუშაობდი და ძალიან ცუდი ოჯახი იყო, ნარჩენებს მაჭმებდნენ, თქოდა გადახედეთ რა ვიცი მე თუ რა პრობლემებს შევხვდი თურქეთში ასეთი სათაურით. რა პრობლემა შევხვდი თურქეთში ასეთი სათაურით? იქ ვიძახდი, რომ ნარჩენებს მაჭმებდნენ, თქო ანუ რაც დარჩებოდა ჯერ თვითონ შეჭამდნენ და რაც მორჩებოდა თქვათ, თუ დარჩებოდა ერთი ტოლმა, ერთ ტოლმას შევჭამდი, თუ დარჩებოდა თქვათ, იშვიათად ხდებოდა ეს, მაგრამ თუ დარჩებოდა თქვათ ერთი პიცის ნაჭერი, ამ ერთი პიცის ნაჭერს მემაძლებდნენ. ეს რა თქმა უნდა ძალიან ბევრმა არ დაიჯერა. წამოვიდა ძალიან ნეგატიური კომენტარები, ლანძღვა თათხა, რავი ერთი ამბავი, ზოგი იძახის რომ თურქეთშიო, რომ აისაო რას ლაპარაკობო თურქეთშიო, ჭამაზეო, არ არისო ეგეთი პრობლემაო, ესენიო რას ლაპარაკობო, ანუ ხო ხდებით რა, ანუ დაუჯერებელია ზოგიერთისთვის თურქეთში, როგორ შეიძლება ღმერთის მორწმუნე ხალხი არიან, მუშიში ხალხი არიან და ასეთი მსგავს რამეს არ აკეთებენ. ესეც ფაქტი მეგობრებო. ა გაჩვენეთ ახლა, არსებობს თუ არა მსგავსი პრობლემა? მეორე შემთხვევა, ამ ოჯახში არის კვების პრობლემა. ეს არ არის ჩემი მოგონილი. აგერ თუ ჩემი სიტყვების არ გჯეროდათ იმ ჩემი ძველი ვიდეოებიდან, ხო, აგერ ფაქტი დაგიდეთ წინ. თანაც იმ დღეს შემოსული იყო მეზობელი. რაღაცა საუბრობდით, ჩამოვარდა მე საჭმელებზე, ჩამოვარდა ლაპარაკი, ხო, საჭმელებს, საჭმელების გაკეთებაზე, აქეთური იქითური და მე გაიხსნა ასეთი თემა კვებასთან დაკავშირებით, ანუ ბაზარში წასვლასთან დაკავშირებით, რაღაცა პროდუქტებზე და გავხსენით თემა და მეზობელმა აღნიშნა, რომ ამ ოჯახში არის ყოველთვის კვების პრობლემა, ჭამის პრობლემა. ა ესეც ჩემი მოგონილია? ეხლა იმ მეზობლის საუბარს ხوار ჩავწერდი არა, იმ მეზობლის ხوار დაუწყდი ვიდეოს გადაღებას, მე ამის უფლება არ მაქვს, მაგრამ ასია მეგობრებო, დამიჯერეთ, ეს არ არის ჩემი მოგონი. თურქეთში მსგავსი პრობლემა არსებობს. არსებობს. და არა მარტო მე მქონი ახლა ჩემ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაა ეს, მაგრამ სხვებისგანაც ხო გამიგია რა, აგერ ნაცნობი
არის ერთი იმანაც მოყვა ერთ ერთ ოჯახში მუშაობდა მაწონზე და წყალზე იყო მაწონზე და ფანტაზე იყო ანუ მსგავსი პრობლემები არსებობს მეგობრებო აქ დაუჯერებელი არაფერი არ არის ვიცი რომ ძალიან ბევრს გამოცდილი გაქვთ ეს ყველაფერი ძალიან ვინც მუშაობდით ოჯახებში ხო ვინც აქ თურქეთში წლებია მუშაობთ ხო ვიცი რომ ძალიან ბევრს ქონიათ შემთხვევა მსგავსი შემთხვევები ა ესეც თქვენი მდიდარი ხალხი. ასე რომ ამ ოჯახში არის კვების პრობლემა, ესენი არიან ძალიან ძუნწი ხალხი, არა მდიდარი ხალხი, მდიდარი ხალხი, ხა მდიდარი ხალხი არიან, მაგრამ რა? რათა ამათი სიმდიდრე მე არაფერში არ მარგია, თვითონ არაფერს არ იკლებენ, თვითონ დაჯდებიან, აი დღეს მაგალითად ვისაუზმოთ ზეთის ხილი და პური გქონდა მეტი არაფერი. კაი, ჩემ თავს თავი დავანებოთ მე ჯანდაბას იმ ზეთის ხილს და პურსაც შევჭა, მაგრამ ეს ქალი ხო ცოდო ავადმყოფი ქალი, მწოლიარე ქალი. ის ქალი, ჩემი მოხუცი კიდე პირიქით ფიქრობს, აიო მეო ჯანდაბასო ზეთის ხილს და პურს შევჭამო, მაგრამ შენაო შენო ხო და მე ჯანდაბას ჩემი თავი მეთქი, შენ მწოლიარე ადამიანი ხარ, ავადმყოფი ადამიანი ხარ, როგორ შეიძლება ასეთი პრობლემა, როგორ შეიძლება რომ კვებასთან დაკავშირებით ასეთი პრობლემა იყოს თქო იყოს თქო ხო შეიძლება რომ ვიღაცა მოვიდეს დაინტერესდეს დარეკო იკითხო კვირაში ერთი დღე ხალხო მე ოჯახებში რომ მუშაობდი ეხა წინა ვიდეოებში ხო კვირაში ერთი დღე ყველა აბსოლუტურად ყველა აკეთებს ალიშვერიში როგორა თქო ანუ ბაზარი იქნება თუ მარკეტი იქნება ხო ხდებით ასე უნდა იყოს წესით მაგრამ არავინ ყურადღებას არ გვაქცევს არა ინტერესებთ ესე იგი 400 ლირას დატოვებს თავისი გოგო და ორი კვირა უნდა იმყოფინო 400 ლირა დღევანდელ დღეს რა არის არაფერი ბაზარი ბაზრის პროდუქტებიც უნდა იყიდო მარკეტის პროდუქტებიც უნდა იყიდო რა ძვირია ყველაფერი კვერცხი ყველი რა ვიცი მე კიდე ხლა თავში არაფერი კიტრი პამიდორი ესენი საუზმეს კიტრისა და პამიდორის გარეშე ყველი ზეთისხილის გარეშე არ საუზმობენ მეგობრებო ამისთვის საუზმეთ გას პირველ ადგილას მართლა ის ხო არ არის ახლა ჩაიზე და პურზე გადაიარო არა ხო უნდა გიღირდეს ეს ყველაფერი კაი ხელფასი რომ მქონდეს იმდენი რომ აი ხელფასის გამო რაღაცა მოვითმინო ხო კიდე ჯანდაბას და იტყვი რომ ზატო ხელფასი გაქვს მაღალი გინდაც ხელფასი მქონდეს მაღალი ჭამის პრობლემა არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს არის ავადმყოფი, ამას უნდა გქონდეს, მოხუცი უნდა იკვებებოდეს პირველ რიგში, ხო ასე. ხო და ასე რომ მეგობრებო, გადავწყვიტე აქედან წასვლა, კაი ამ ყველაფერს თავი დავანებოთ, ამ კვებასაც, ამათ სიძუნწესაც, ამათ კონტროლსაც, ამ ყველაფერს თავი დავანებოთ. მე საკომისიო უნდა გადავიხადო 6000 ლირა, მეგობრებო, რაში უნდა გადავიხადო? აი ასეთ პირობებში უნდა გადავიხადო და პლუს მე საკომისიოს რომ გადაიხდი, რომ რა შარს მოგიდებენ ხო, მომავალში რა მოხდება, არ იცი ხო? ამოკრავენ პანგურს და გაგისურიან. რაღაცა პატარა რო არ მოეწონოთ, იმიტომ რომ პრეტენზიული ხალხი არიან ესენი. ადამიანი ოჯახში რომელშიც მოდიან და გაკონტროლებენ, ხო? გიმოწმებენ ყველაფერს იქ ნებისმიერ დროს შეიძლება შეგექმნას პრობლემა და წახვიდე. კაი, საკომისიო რო არ ქონდეს გადასახდელი კიდე ჯანდაბას, მაგრამ როდესაც იხდი ამხელა თანხას და არ აქვს იმის გარანტია, რომ მომავალში იმუშავებ და იმუშავებ, ხო? ძალიან ძნელია. ასე რომ ვიდრე აი ამ თანხას გადავყრე წყალში, ასე ვთქვა და მე ერთმანეთს ის რა მოუვლით კიდე ამათ თავში, ხო და იძულებულს გახდიან რომ წახვიდე, ხო? მირჩევნია რომ ვიდრე საკომისიოდ გადავიხდი, მანამდე წავიდე რა. რა ძალამადგია. აი ეს პრობლემაა მეგობრებო, ამ ოჯახში ხო გეუბნებით, აი ეს ყველაფერი რაც ჩამოთვალე, რაც გაჩვენეთ, ჩემთვის არის მეორე ხარისხოვანი, ჩემთვის მე რაც მაფიქრებს, ეს არის ამხელა თანხის გადახდა. და მე რა მოხდება მომავალში, არ ვიცი. ასე რომ სადაც არ შეჯობს, გაცლას შეჯობს, ხო გაგიგიათ და ჯობია რომ დროულად დავახციო თავი. ბებო კი კარგია მეგობრებო, მაგრამ ყველაფერი მარტო ბებო ხო არ არის არა? მართლა ბებო კარგია და ეს ყველაფერი მოითმინო, ამხელა თანხა ჩაყარო, ჭამა არა ის არა, ყველაფერზე კონტროლი, ყველაფერს თვლიან მეგობრებო. ყველაფერს თვლიან აბსოლუტურად. ოღონდ 400 ლირას ტოვებენ და
უნა იმყოფინო ყველაფერში, ორი კვირის განმავლობაში 400 ლირა. არაფერი, აი ვინც თურქეთში მუშაობთ, ხალხო, დამიწერეთ კომენტარებში 400 ლირა თუ რამეა დღესდღეობით. მარტო კვერცხი ღირს, 10 ცალი კვერცხი ღირს, მგონი 45 თუ 50 ლირა. თუ არ ვწდები. მარტო კვერცხი რო იყიდო. მარტო კვერცხი ხო არ არის არა? ვიცი, ახლა ბევრს დაგაინტერესდებათ ბებოს რა რეაქცია ჰქონდა, როდესაც გაიგო რომ მე აქედან მივდივარ. ბებოს მე სიმართლე არ ვუთხარ, იმიტომ რომ ძალიან გული დაწყდა, ისედაც რო ვუთხარი რომ მივდივარ, თქო ძალიან გული დაწყდა და ეხა ნამდვილი მიზეზი რომ მეთქვა, რომ რატომაც მივდივარ, ხო კიდევ უფრო მეტად ინერვიულებდა და მე ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე, რომ ჩემს გამო ასაკიანი ადამიანია, ავადმყოფი ადამიანია, არ მინდა რომ ჩემს გამო რაღაცა ჯანმრთელობასთან პრობლემა შეექმნას და ვუთხარი, რომ ვითომ საქართველოში მივდივარ, ჯარი მამაკ გადასახდელი და თუ დაუბრუნდები ისევ თურქეთში, დავურეკავ და მოვაკითხავდი რა, რომ რაღაცა პატარა იმედი ქონდეს, მშვიდად იყოს რა. მართალია ახლა რომ ტყუილა დაიმედება გამოდის ეს, მაგრამ არა უშავს, რაღაცას მოვიფიქრებ, რაღაცა გამოსავალს ნახავ კიდე. რა თქმა უნდა, მე აქ დაბრუნებას არ ვაპირებ არავითარ შემთხვევაში, ეს არის სისულელე, მე აქედან რო წავალ, მე აქ დაბრუნებაზე აღარც ვიფიქრებ. ხო და რა ვიცი, ხა ვიცი რომ ყველას თქვენი მოსაზრება გაგაჩნიათ, ვიცი რომ წამოა ნეგატიური კომენტარები ახლა, რომ ჩემშია პრობლემა და მე ვერ ვერგები სამუშაოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო გეუბნებით, ჩემთვის ყველაფერი არის მეორე ხარისხოვანი და მთავარი პრობლემა აქ რაც არის საკომისიოს გადახდა აი ამ პირობებისთვის. აი კიდევ ერთხელ აღნიშნავ ამას. ასე რომ ჩავალაგე ჩემი ბარგი, დღეს კვირა, დღეს მოყავს სხვა ქალი, უნდა მოიყვანოს იმ დამსაქმებელმა, ვინც დამასაქმა მე და ველოდებით მე და ჩემი ბებო როდის მოიყვანს. ახლა აგერ გამზადებული მაქვს ჩანთა, ნახეთ, თავაცარიელი ჩემი ოთახი, ეს უნდა ჩავიცვა. ხო და ალბათ საღამოსკენ მოიყვანს ალბათ ხომეც, ესე ვფიქრობ რა, იმიტომ რომ მე აქ რომ მოვედი საღამო იყო, დაახლოებით 5-ისკენ მოვედი. ხო და დღესაც ალბათ ეგრე მოიყვანს. ბებო მეუბნება რომ ისო რა ქვია, ვაი მე უნეტავის მოიყვანს, როგორი იქნებაო, შენნაირიო მაინც არ იქნებაო. რა თქმა უნდა დავაწყნარე, დავამშვიდე რომ იქნებ კარგი ადამიანია, ნუ იქნები წინასწარ, ნუ განში ადამიანს, თქო დავარიგე, დავამშვიდე და სხვათა შორის მშვიდად არის ხო. შეხედე მეთქი, თუ არ მოგეწონება, თუ რაღაცა პრობლემა იქნება მეთქი მომლელთან დაკავშირებით, დაურეკე თქვენებს, უთხარი აუხსენიო შვიდათ მეთქი წყნარად და იმითი აგრესიულად ჩხუბით და ყველით, იმითი არათქო. ის ქალი ცოდოა მეთქი ახლა შე რო აგრესიულად შეხვდე, ნეგატიურად რო შეხვდე, იქნება არ არის ცუდი ადამიანი და ხო ხვდებით რა, ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წინასწარ როგორ აზრს შეუქმნი ადამიანს, ხო, როგორ გაესაუბრები, როგორ დაარიგებ. ტელეფონმა დაურეკა და ვიდეოს გათიშვა მომიწია მეგობრებო. ერთ სიტყვით, ასეთი ამბებია. ნახოთ ახლა ახალი სამსახური თუ რამე გამოჩნდება, აუცილებლად გაგაგებინებთ. ძიებაში ვარ ჯერჯერობით, არაფერია. შევხედავ ახლა, თუ არაფერი არ გამოჩნდება, ხო, თუ ვერაფერს ვერ ნახავ, მე საქართველოში ჩამოსვლას ვაპირებ. სერიოზულად მაქვს ეს გადაწყვეტილი უკვე, იმიტომ რომ აღარ ღირს, იცით მეგობრებო, აქ მუშაობა. ჯერ ერთი რო დოლარი იწევს და იწევს ზემოთ, მერე თავისთავად ეს ხელფასი იძულებულები არიან, რომ უნდა მოგემატონ ხელფასი და მაღალი ხელფასი უნდა გადაგიხადონ და უკვე ვეღარ იხდიან. დიდ თანხებს, მაღალ ხელფასებს ვერ იხდიან და ზოგს მოხუცთა თავში საფარში შეყავს, ზოგს რა ვიცი, ზოგი ვერ იხდის და თვითონ ცდილობენ რაღაცნაირად თვითონ მოუარონ და ძალიან გაფუჭდა ერთ სიტყვით აქ მუშაობა. ძალიან ბევრმა მითხრა რომ ევროპისკენ წადიო, ევროპაში წადიო. იცით რა არის, ევროპაში წასვლა ესე ადვილი არ არის, გამზადებული სამსახურები იქ არ არის. იტალიაში მაგალითად, ხო, ძალიან ბევრი შემთხვევებია, ძალიან ბევრ ამბებს ვიგებ, რეები ხდება,
როგორ ატყუებენ ხალხს, როგორ ცინცლავენ ფულს. Ravitse ay ertsit koyt şoridan rogoz çans ese araris zaliyan saptilo sakmiye es megobrebom zaliyan rtuliya rodesa tsaritsi ena akhali kveqana akhali ena akhali kultura italiyashi gansakutrebit me reebits gavige rapirobebits ari italiyashi kho ki arian adamianebi romlebits martla kargo jakhebshi arian kargat arian magra ეს ძალიან იშვიათად ხდება. იშვიათად ხდება, მეგობრებო, მართლა აი მართლა გამართლებაზეა რომ უნდა გაგიმართლოს რომ იტალიაში კარგ ოჯახში შეხვიდე და ნორმალურ ხელფასზე კარგ პირობებში იმუშაო. შეიძლება ხა თქვა ხო, ნუ მა როგორ გინდა, რას იზავ, რაღაცა უნდა მოითმინო, რაღაცა უნდა აიტანო, მაგრამ ის რაც იტალიაში ხდება, რაც მე გავიგე, ხო? ძალიან ძნელი ამ ყოლაფრის, ანუ ფსიქოლოგიურად შემზადებული უნდა იყო რა იმ ყოლაფრისთვის, რაც იქ ხდება, რისი ატანაც იქ მოგიწევს. ასე რომ ჯერჯერობით მე არსად არ ფიქრობ, ჯერჯერობით ვიძახი, ჯერჯერობით არსად არ ფიქრობ. ვნახოთ, ჯერჯერობით მე ჩამოვა საქართველოში, თუ საქართველოში ვერაფერი ვერ ვნახე ისეთი, რომ ვიმუშაო, ხო, ვიფიქრებ მე, რა თქმა უნდა, ხო, იძულებული იქნები, რომ იფიქრო მე ისე წასვლაზე სადღაც, ხო? ნახოთ. გავუჩნდება რაღაცა იქნება, რა ვიცი, ჯერა ქვეცდები, რომ ნორმალური სამსახური ნახო თუ არა და ჩამოვალმე საქართველოში და რა ვიცი, უბრალოდ კონსულტანტად ხომ აინც ვიმუშავებ, არა. იქნება მანამდე დავიკლო წონაში. წონის გამო რო არ დამიკლონ, დამიწუნონ. აი მე, აი ესეთი ამბებია მეგობრებო ჩემსკენ. თქვენ რას ფიქრობთ? აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით მომწერეთ კომენტარები. ძალიან გთხოვთ, აი როგორ დაწეროთ იცით კომენტარები, რომ საკუთარი თავები წარმოიდგინოთ სხვის ადგილას. აი მაგალითად, ჩემ ადგილას. როგორ მოიქცეოდით მაგალითად? აი ასეთნაირად ვიმსჯელოთ რა, უფრო სწორია, სწორი მიდგომაა უფრო ასე. დაგემშვიდობებით ახლა მეგობრებო. რა ვიცი, რაც რა მოხდება, როგორ განვითარდება მოვლენები, გაგაგებინებთ ახალი სამსახური თუ იქნება რამე და დავიწყებ მუშაობას, რა თქმა უნდა, გაგაგებინებთ, გაგიზიარებთ რა როგორ განაიღოთ, ასე რომ შევხვდებით ახალი ამბებით, იმედია ახალი სამსახურით და იმედია ძალიან მოკლე პერიოდში. კარგად იყავით, დარჩენ იყოს მშვიდობიან დღეს, გისურვებთ. ნახვამდის.